ოპერაცია მაქვს გასაკეთებელი ყურზე. ყურზე შემესხა, პატარა რო ვიყავი, ყურზე შემესხა წყალი და ამისთვის საკმარისი ფული არ მაქვს, რომ გავიკეთო ოპერაცია. მქონდა ჩირქი, ანუ ამ ადგილზე, თავთან ახლოს. ერთი დღის დაგვიანებით, ანუ ხდებოდა სახის ყბის გვერდზე მოქცევა, ტვინში სისხლში ქცევა, გაჟონვა, ანუ ეს ყველაფერი იწვევდა ოპერაცია რო არ გავუკეთებინა. ქირურგის ენით, ანუ ეს იყო ეგრეთ წოდებული თავის ტვინის ძვალი შეჭმული, ანუ განადგურებული, ანუ გაუკეთდა ეს ოპერაცია, პირველი ოპერაცია მაშინ დაფინანსდა ჯანდაცვის მიერ. ეხლა დასჭირდება, ანუ ხელმეორე ოპერაცია, ალბათ იმისთვის, რომ სასმენი აპარატის ის ჩაიდგას, ანუ უკანა მხარეს, რომ მე შემდეგ მოხდეს სასმენი აპარატის მიბმა. 6000 ლარია საჭირო იმისთვის, რომ გიორგის ოპერაცია გაუკეთდეს. სადიშოვოს მარტო ხელადედა ეს თანხა. ღვთისნიერო ადამიანებო, აჩუქეთ გიორგის მენა და ეს იკეთე, თქვენ შვილებს დაუბრუნდებათ მათი ცხოვრების ყველაზე რთულ გზაზე. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.